ეს ის სამი საოცარი წიგნია, რომელსაც თვალს ვერ მოაცილებ მანამ სანამ ბოლო გვერდზე არ აღმოჩნდები. ამ წიგნებში წაიკითხავ ვამბებს ძალიან ძლიერ სიყვარულზე, ტოქსიკურ და ჩახლართულ ურთიერთობაზე, ძალიან ბევრ ცხოვრებისეულ ონზე, წინააღმდეგობაზე, რომლებთან ჭიდილიც ადამიანს სულიერად და პიროვნულად აძლიერებს. მოკლედ, ეს ის სამი წიგნია, რომელიც ძალიან ბევრ რამეს შეცვლის შენს წარმოდგენებში. ვარგას ლიოსას დეი და ხულია და ჯღაბნია. ერთი შეხედვით შედარებით მსუბუქი ნაწარმოებია ლიოსას სხვა წიგნებიდან, მაგრამ არაჩვეულებრივი რომანია და ვფიქრობ, თუ სასიყვარულო ისტორიები მოგწონთ, აუცილებლად უნდა წაიკითხოთ, მაგრამ გარდა ამისა, კიდევ ძალიან ბევრ ცხოვრებისეულ მნიშვნელოვან საკითხს ეხება. ისევ ლიოსა, ოღონდ ამჯერად ცუდი გოგოს ოინები, აბსოლუტურად განსხვავებული ნაწარმოები წინა ნაწარმოებისგან, რომელზეც ვისაუბრეთ. ეს არის წიგნი ძალიან ჩახლართულ და ტოქსიკურ ურთიერთობაზე, რომელიც უამრავ შეკითხვას აჩენს შენს გონებაში და გეხმარება, რომ შენს ცხოვრებაში არსებულ სასიყვარულო ურთიერთობასაც გადახედო და ძალიან ბევრ რამეზე სხვანაირად დაფიქრდე. ნათანიელ ჰოთორნის ალისფერი დამყა. ეს არის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი რომანი, რაც კი შეიძლება რომ წაიკითხო, სანამ ცოცხალი ხარ, ასე რომ ვთქვათ. ეს არის წიგნი ძალიან ძლიერ და აკრძალულ სიყვარულზე, წიგნი უამრავ სირთულეზე, ძალიან დიდ დაპირისპირებაზე, მოკლედ არაჩვეულებრივი რომანია და თუ ეძებ ისეთ თავშესაქცევ წიგნს, რომელსაც თვალს ვერ მოაშორებ და თან ძალიან ბევრ რამეს ისწავლი, ეს რომანი შენთვისაა.